რა მნიშვნელობის მატარებელია ეს ჩანაწერი ევროსაბჭოს მიერ გავრცელებულ დოკუმენტში საქართველოსთვის? საბამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. დოკუმენტი ნამდვილად მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, მთავარი ველი, სადაც ჩვენ ვახდეთ, ასე ვთქვათ, იმ პოლიტიკის გატარებას, რომელიც მნიშვნელოვანია ჩვენი ტერიტორიების დეოკუპაციისათვის, ეს არის სწორედ დიპლომატიური ველი. და აი აქ ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღება, სადაც მკაფიოდ, არაორაზროვნად, აბსოლუტურად ნათლად არის განსაზღვრული ოკუპანტის სახელმწიფო, არის უაღრესად მნიშვნელოვანი, თუნდაც იმიტომ, რომ ეს უკვე აძლევს შეფასებას აღმასრულებელ დონეზე, იმიტომ რომ ჩვენ ქონდა საპარლამენტო ასამბლეის რეზოლუცია, სადაც იყო მსგავსი დაფიქსირებული, მაგრამ აი უშუალოდ აღმასრულებელ დონეზე ეს არის პირველი დოკუმენტი და იმედი მაქვს, რომ ეს იქნება სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებისთვისაც პრეცედენტი და საერთაშორისო პრაქტიკაში უფრო თამამად დამკვიდრდება სიტყვა ოკუპაცია. იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში ერიდებიან ხოლმე ამ ტერმინის გამოყენებას. რა შედეგის მოტანა შეუძლია ამ ფაქტს მაგალითად იზოლებით გადაადგილებული პირებისთვის? უპირველეს ყოვლისა, მინდა ვთქვა, რომ როდესაც სახელმწიფოს ერქმევა ოკუპანტის სახელმწიფო, შესაბამისად მის მიმართ დამოკიდებულება უკვე იცვლება, დამოკიდებულება, მე არ ვამბობ ემოციურ დამოკიდებულება, სამართლებრივი დამოკიდებულება იცვლება, მის მიმართ სხვა პასუხისგებლობა დგება და მათ შორის თქვენ კითხვაზე პასუხად ბევრი ქვეყნისათვის უფრო გასაგები იქნება აი ამ რეზოლუციის, რატო ითხოვს საქართველო ამ რეზოლუციას და რატომ არის საქართველოს პოზიცია სრულიად ცალსახა, ნათელი და რაც მთავარია მართებული. და თქვენ თუ შეხედავთ, ნახავთ, რომ წლიდან წლამდე ამ რეზოლუციის მხარდაჭერა რიცხვი იზრდება. ამიტომ კიდევ უფრო გაადვილდება, რომ ვამტკიცოთ ჩვენი სიმართლე და მერწმუნეთ, რომ აი ამ გადაწყვეტილებების შეკრებით, ასე ვთქვათ, და საბოლოო ჯამში აი ამ ერთიანი кейსი აუცილებლად მოუწევს რუსეთის ფედერაციას პასუხისგება იმ დანაშაულებრივ ქმედებებზე, რომელიც ის ყოველგვარი საერთაშორისო ნორმების და პრინციპების დარღვევით ახორციელებს საქართველოს ტერიტორიას. როგორ ფიქრობთ, რა მოიტანა ეს შედეგი და ზოგადად საქართველოს მხრიდან დიპლომატიური ძალისხმევა ამ კონკრეტული ფაქტის შემდეგ როგორი უნდა იყოს? ჯერ ერთი მოიტანა კონსოლიდირებულმა ძალისხმევამ და აქ ძალიან სერიოზული ნამუშევარია ქართული დიპლომატიის, რაც ნამდვილად მისასალმებელია, აღსანიშნავია. თავისთავად ცხადია, რომ დიდი როლი ითამაშა ამაში სტრასბურგის გადაწყვეტილებამ და ამ შემთხვევაში მინდა კიდევ ერთხელ მადლობა უთხრა ყველა იმას, ვინც ჩართული იყო აი ამ მართლაც უაღრესად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების ხორცშესხმაში. და ეს მხოლოდ და მხოლოდ წამახალისებელი უნდა იყოს ჩვენი შემდგომი აქტივობის. კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ ცდელობას ყოველთვის მოაქვს შედეგი, შესაბამისად კიდევ უფრო მეტად აქტიურები უნდა ვიყოთ, კიდევ უფრო მეტად მომთხოვნები უნდა ვიყოთ, კიდევ უფრო მეტი საერთაშორისო ორგანიზაციაში უნდა შევეცადოთ, რომ დაფიქსირდეს სიტყვა ოკუპაცია და ეს უნდა დამკვიდრდეს საერთაშორისო ურთიერთობების დღის წესრიგში და ყველასათვის ცხადი უნდა იყოს, რომ საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული. ეს არ არის და გამყოფი ხაზი, ეს არ არის უბრალოდ ადმინისტრაციული გამყოფი ხაზი, როგორც მას ხშირად ეძახიან, რომ ეს არის საოკუპაციო ხაზი და ნებისმიერი შემთხვევა იქნება ეს, ეგრეთ აი ამ საოკუპაციო ხაზის გადმოწევის, ეს იქნება ადამიანის გატაცების თუ ნებისმიერი სხვა ის დანაშაული, რომელსაც ჩადის რუსეთის ფედერაცია, არც ერთ შემთხვევაში არ უნდა ხორციელდეს, არ უნდა რჩებოდეს რეაგირების გარეშე და ამისთვის რუსეთის ფედერაცია უნდა იხდიდეს პოლიტიკურ ფასს.